ხალხის ამ ყველას მეორე ყველას ვიწამოთ ვიდეოს ეთერებზე. ჩემთან ერთად აჩემ გვანიკა. მოგესალმებით, როგორც ვაყურებთ და ხეს მაგალითს. თუ რეკოდი თამაშები რა თქმა უნდა. Карадия. Вот сейчас мерия аска, аутика. Аквариума. Модис. Мери, модис. Кодия, хоо, да манкан муамзаде. Сатрак. Модинка. Роза дажефи. Кад модин? Вань медита. Вот. Рокна, бичо, дажики. Не кажется, да, это из Матхуари. Никола Лабуро. Нека, херва считай, пани, херва считай, пани, где их лап. Ан суфу, суфу шиму фрис. ეხა დაცვას მთხარი იატყობინოს ველას. ადმინის. დაიცა ადმინებსაც ვიწერ. აი სასე როგორც და მაგასაც ვიწერ პლუს. ხო, ზოგი ერთხელ ჩვენ მოვიდა ვიცე არა, ოღონდ მერი მოვიდა ცეს არ ვიცე მერი. მერი მოვიტაცე და ფლიანად ეგრე მერი ეგრე გავიდა თამაშიდან და მაგის გამო ჯერ ჩახსნეს და მერე ბანი დაადეს. რა მაგარი ამიდია. ძალიან მიყვარს მე. Там макара сезону грохнул. Рато она галчердит. Никам гони, но гасадим из долба. Порстеви. ნაგრავს წაიყვანე ნიკა და იქიდან უკვე ფულს მოთხოვს. გამოგვივიდა ვიცემერის მოტაცებად, მერის არა აღვნით ვიცემერის წავიყვანოთ. ვაჰ, თავიჭახეთ. ჩვენ ბაზა იყოს მან ანგრევი, მაგრამ ყველაზე კარგი გარჩი აქ ხდება მე და დღეს გამართება ბრახ უკმარტლა. ნიკა მაქანა გამოგუთუ დაკეტილი იყოს. მოდი მაქანა მაინც ღიაქებს, არა დაკეტილი. Амана. მიათრევს მარკს. ბიჭო, გამოვიდეს. მიათრევს მარკს. ეს არ მოდის. ემგონი საერთამოს. წეს იმათ. Амоди як. Вот
შოდეთ შოთ უნდა მოი მოიტანოთ 200000 დოლარი ჩვენ ესე დავიყავ მოდიან ვიღაცები ოეს ბალასი მე გამოდი ყარაული შენ ჯობია მე მაქანას მოვიყარ მე შენ ყარაული მაქანას მაგრამ მოჩავა თურმია ეკრანზე არა ჩეთით არ მოიყვანო არა ჩეთით არა აი აქედან გამოუვარი და ხო დაგვაგ დააყენი აი მიდი აი ძიაკ გამოიყენი რა არ მინდა არ მინდა ამ ხვალ აქ კი კაცო so so так мочило ая so მოდია შიშრები გაიცა ნიკა არის ოლო მეტი ერთე ნოლი აქ იმასაც. გაგენიკა. აუ ეხა პეიჯერ და მერიცხება ფული. მოსანიკა, გაჩერდი. აი შუა კომბო. გაჩერდი, გაჩერდი, გარეს გაჩერდი. წინ დავჯდები და აუ ოპა 20000 გაიჭება ვაუჩერი ეხა ბები ვარ და მათხოვრის ფორმა ჩავის მე ერთხელ გუშინ მოვიგე სუპი და გუშინ იყო მიღება კიდე რა და გავაჩალი ჩე გავაჩალი ჩე ის რო ჩავს მათორ სკოლა სკინი და სამუთები რო მოთხოვა რო ეწერა 19 ლეველი რო ვარ გაგიშდა ადმინი ადმინი მერი წამონიკა წამონიკა 10000 წავართვათ დაიცა ორი მანტარი ნიკა დაი მერი უნდა მოიწავს წე მერი აფკაზი აღარ არის შემოდი რობის უთროთ ნიკამრან კოსკო სედიმეტები მიდის. ბიჭო, გონი ამას ვიტაცებთ, ვიცემერს მეორეს. მოდის ნიკა. წავედით. მაე მანქანა გამზადე. აა, ჩამერიცხა. და მოპარეს. აუ, ცუდია. ნიკა, F3-ით მოიკალი თავი და მოიყვანე. შენ ცოტა ბიჭო გაუძელი, გაიგე? ცოტა რაღაც აბოდიალე აქეთიგით. ეხლა წამებში გავაჩენ მანქანას. მოიცა ნიკა? აქეთიგით ატარე შენ პროსტა, აიქით არის მანქანა. ნიკა, იცა დოართ? მე ისო შემოული აქ რა. აი,